ხოლო პირველი ადგილი წილად ხვდა ადამიანს, რომელსაც ეს დაავადებები ყველა ერთად აძუხებდა. საწყარ. რაღარა იყო ირაკლი? გოგოს ვათხოვებ, შენ გოგო. წინააღმდეგ შემთხვევაში დაცვა გაგიყვანთ გარეთ. სხვა გზა არ მექნება ჯიგაბა. დღეს თამარ შმაგი, დაუჩოქე რა. აა. ანუ გიყვარვარ? ხო რატო არა რა? 22 საათზე. ფარდეს რო ვკიდებდი მუხლების ქვეშ მქონდა ამოდებული, რომ მუხლები არ მდგენოდა. აი სიმაღლით იუმორი. შენ გონია არ ვიცი ხალხის ფულებით რომ მკურნალობ ხალხს? შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ. ამას გავიქეცი. მოდი. იმედზე. საქართველო მალე გაფრწინდება. რა ხდება აქ, ა? დღეს. უი, უი, უი. გამარჯობა, გელოდით, გელოდით. 23 საათზე. ჯიგრებიტო, მაგარი ძმა ხარ, მე მოტო. ერთხელ საქართველოში. როგორც შეეფერება, გიმის ისე იქნება ყველაფერი რა. და დაისარე და რა მიშვებს, სად მიშვებს? ეხა 10-მდე დავითვლი და აქ აღარ იყოთ რა. ბატონო ჩვენზე. რისტერიჩი. აკო! დედა! ძიძი, სანჩიკო, ნანა! შალვა. მალხაზი. მომავალ შეხვედრამდე. ერთხელ საქართველოში. საუკეთესო ეპიზოდები იმედზე. მე კრისტინე ვარ, 40 წლის ვარ და ამნეზია მაქვს. ამ საღამოს რომ დავიძინე, ჩემი გონებიდან ყველაფერი წაიშლება. რაც დღეს გავიგონე და დავინახე, რასაც დღეს ვაკეთებდი. თქვენ ვინ ხართ? შენი ქმარი ვარ, ბენი. 10 წლის წინ თქვენ საქარხნო ზონებში გიპოვეს. თავის არეში მძიმე ფორმის დაზიანებები აღინიშნებოდათ. ჩემი მოკვლა უნდოდათ. ვის? ეს არავინ იცის. არავინ თქვენ გარდა. ოსკაროსანი ნიკოლ კიდმანი. ჩემი შვილი სად არის? ოსკაროსანი კოლინ ფერთი. სიმართლე გაინტერესებს? ხო. კარგი, გეტყვი. მარკ სტრონგი. ჩემს ცოლს ახლოს აღარ გაეგარო. იმ საღამოს რაც არ უნდა მომხდარიყო, რაც არ უნდა მექნა, უნდა გავიხსენო. დღეს 23 საათსა და 30 წუთზე. ძილის წინ. იმედზე. ო, კარგია, მომეცი ერთ წუთზე. დაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. წაიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. სეზონის სპონსორია რიკო კრედიტი. იპოთეკური სესხები 1.5%, ლომბარდი 1.5%. რიკო კრედიტი. 2100 წლის წინ დაიბადა ადამიანი, რომელმაც ისტორია შეცვალა. მისი საგმირო საქმეები ლეგენდად იქცა. ღალატის, შუღლის, თავდადების,. გმირობისა და სიყვარულის ზღაპრად ქცეული ამბავი. პირველად ქართულ ტელესივრცეში ყველაზე რეიტინგული კორეული მრავალსერიანი დრამა. ჟუმონგი. მალე იმედზე. ტელეკომპანია იმედი წარმოგიდგენთ. მილიონობით დიასახლისის საყვარელ სერიალს. პატარა პატარძლის გულისამაჩუყებელი ამბავი, რომელმაც ააღელვა მსოფლიო. ინდურ ტელესაოცრებად აღიარებული მრავალსერიანი დრამა. პატარძალი. მალე იმედზე. 3G, 4G. ისარგებლე 10 ჯერ უფრო სწრაფი ინტერნეტით ბილაინისგან. შეიძინე 4G სმარტფონები თვეში 19 ლარიდან და მიიღე ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. ულიმიტო SMS-ი, 1 გიგაბაიტი უსწრაფესი 4G ინტერნეტი და ულიმიტო WhatsApp-ი ყოველ თვე ერთი წლის განმავლობაში. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. მხოლოდ ამ ზაფხულს დირსიში. ყველა სამოთახიანი ბინის მფლობელი დასაჩუქრდება ავტომობილით. შეიძინე ბინა მარტივი იპოთეკური სესხით. დირსი, მოლოდინზე მეტი. დაგვირეკეთ 274 04 04. ეს სვიტერზე უფრო მეტია. ეს ის სურნელი და კომფორტია, რომელიც მე ძალიან მომწონს. დამატებით თქვენს სარეცხ საშუალებასთან ერთად გამოიყენეთ ლენორი ქსოვილის გამაძლიერებელი და ისიამოვნეთ გასაოცარი სურნელით და სინასით. მამაკაცმა გარეცხა ეს? ლენორი, უფრო მეტი ვიდრე სარეცხი. ყურადღება! ვივუსში გთავაზობთ ყველაზე დაბალ პროცენტს განმეორებით სესხზე. პირველი სესხი კვლავაც უპროცენტოდაა. მიიღე თანხა 15 წუთში. ვივუს ჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. ჩემმა სტომატოლოგმა მითხრა, რომ ექსპერტი გამხვდარიყავი ბლენდამედ პრო ექსპერტთან ერთად. მან მითხრა, რომ შედეგი საოცარი იქნებოდა. უკეთესი დაცვა საკვებისა და სითხის მჟავისგან, რათა თქვენი კბილები უფრო ჯანსაღი და ძლიერი იყოს. წარმოუდგენელი ცვლილება შევნიშნე ჩემს კბილებზე პირველივე გამოყენების შემდეგ. გახდი ექსპერტი ბლენდამედ პრო ექსპერტთან ერთად. ძვირფასო მოქალაქეებო, გთხოვთ მოისმინოთ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის სარგებლობის წესები, რომელიც ძალაში შევა ევროკავშირთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შემდგომ. უვიზო მიმოსვლით ისარგებლებს ბიომეტრიული პასპორტის მქონე საქართველოს ყველა მოქალაქე 180 დღის განმავლობაში მაქსიმალური 90 დღის ვადით. სასაზღვრო პუნქტთან მგზავრებს შესაძლოა დასჭირდეთ შემდეგი დოკუმენტაცია: მოგზაურობის ფინანსური უზრუნველყოფის დამადასტურებელი დოკუმენტი, დასაბრუნებელი ბილეთი, სამოგზაურო დაზღვევა და სასტუმროს ჯავშანი. სასიამოვნო მგზავრობას გისურვებთ. დომინოში ხელსაბანი 35 ლარი, ორკაციანი თეთრეულის კომპლექტი 15 ლარიდან, სანათები 4.50. დომინო. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. ახალი პლანშეტი Lenovo Yoga ტაბლეტი. საღამოს გასართობი გადაცემების წარმომდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩემი მსოფლიო. ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. ტელეკომპანია იმედი წარმოგიდგენთ ყველა დროის საუკეთესო სერიალად აღიარებულ ინდურ დრამას. სიყვარულის კიდევ ერთი ლამაზი ისტორია. პრერნას და ანაგურის გრძნობას სიძულვილი უპირისპირდება. ბედის უკუღმართობით შეყვარებულები ერთმანეთს ცილდებიან და მათი ცხოვრება ძირფესვიანად იცვლება. 17 აგვისტოდან დილის ეთერში კარმა იმედზე. ცნობილ კომპოზიტორზე წარსულში განცდილი ტრავმა დიდ კვალს ტოვებს. თუმცა მშვენიერ ბოშა ქალთან შეხვედრა მის ცხოვრებას რადიკალურად ცვლის. ჰარეტის გარეგნობით და ხმით მოხიბლული მურატი გადაწყვეტს ის მომღერლად და დახვეწილ ქალბატონად აქციოს. ტელეკომპანია იმედი წარმოგიდგენთ ახალ თურქულ სერიალს. კომპოზიტორისა და ბოშა ქალის რომანტიკული ამბავი მშვენიერი მუსიკის ფონზე. 17 აგვისტოდან დილის 10 საათზე ბოშა ქალი იმედზე. 17 აგვისტოდან 11 საათსა და 20 წუთზე დიდი სახლის პატარა დიასახლისი იმედზე. რაც გაუში ბიჭო, რაც გაუშვი რა, ძალიან მაგარ რამეებს უკრამდა აქა კაცო, ა? მალადეც, მალადეც, ეს ძალიან კარგი ბიჭია. აი თუ ესეთი რამეები უნდა იყოს კონცერტში, თორე რაღაცა ბრიაბრუა კი არა კაცო. მალადეც, აი, მალადეც, ხა. თან სულ ნამდვილად თვითონ უკრამს, აი. ცოცხლად, ჰა, ნა. თანაც ძალიან ეკანომნად, აი. აქეთ ხელში გიტარა უჭირავს, იქით ხელში სულ ორი თითით, კაცო. რგდ. მალადეც, კაცო, აი ეს იცხოვრებს, აი. გიტარაც შეენახება, დანარჩენი თითებიც რა, მალადეც. აბა, ჩემი შვილი, კაცო.